არის უამრავი ადამიანი, რომელსაც არ აქვს საშუალება, არ აქვს თავისუფლება თვითონ აირჩიოს, ემსახუროს თუ არა ღმერთს. Არის უამრავი ასეთი ადამიანი. ჩვენ ხშირად ვერ ვაფასებთ ჩვენს თავისუფლებას. ჩვენ ხშირად ვერ ვაფასებთ იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია გადავწყვიტოთ და ავირჩიოთ და ვემსახუროთ უფალს. Და ვთქვათ ღმერთო, ჩვენ გვინდა რომ გემსახუროთ. Მადლობა ღმერთს, რომ გვაქვს ამის თავისუფლება. Მადლობა ღმერთს, რომ კიდე უფრო შეიძლება, კიდე უფრო დელიკატურ საკითხს შევეხოთ. Მადლობა ღმერთს, რომ გვაქვს სურვილი. Იმიტომ რომ წეღან ლანაც ლაპარაკობდა შესავალ სიტყვაში. Არიან ადამიანები, რომლებმაც უბრალოდ სურვილი დაკარგეს. ვეღარ ლოცულობენ. რაღაც მიზეზის გამო. Არის ობიექტური მიზეზები. Ობიექტური თუ სუბიექტური, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. Მაგრამ რაღაცის გამო ადამიანი მიდის იმ მდგომარეობამდე, როცა ვეღარ ლოცულობს. როცა ვეღარ ადიდებს. Როცა ვეღარ ისმენს. Მე გამომიცდი ეს რა არის. Მე ვიცი ეს რა არის. Მოდი ვმადლობდეთ ღმერთს იმისთვის, რომ გვაქვს სურვილი. გვაქვს ლტოლვა. გვაქვს მისწრაფება. მოდი ვმადლობდეთ ღმერთს იმისთვის, რომ გვაქვს დრო. იმიტომ რომ ჩვენი დრო არ არის უსაზღვრო. ჩვენ განსაზღვრული დრო გვაქვს. და ეს დრო შეიძლება დამთავრდეს. მითუმეტეს არ ვიცით ნახეთ თუ არა სიახლეები, ქრისტიანული სიახლეები 10 ივნის 11 ივნის ბოდიში არადისობაში გადავიდა ბოლო დროის ეკლესიის გამოჩენილი ერთ-ერთი გამოჩენილი მოღვაწე, ერთ-ერთი დიდი მსახური. Შეიძლება ითქვას დიდი გამოღვიძების უკანასკნელი მოხიკანი დოქტორი მორისერულო. ის უფალთან გადავიდა და მან დატოვა ამ დედამიწაზე გამორჩეული კვალი ქრისტეს სხეულში, იმიტომ რომ ის იყო მეოცე საუკუნის შუალედში დაწყებული დიდი გამოღვიძების, დიდი მოძრაობის, დიდი სულიერი მოძრაობის ერთ-ერთი მონაწილე და მსახური. ის იყო წინასწარმეტყველი, ის იყო მოციქული, მრავალი ეკლესიის დამაარსებელი, მაგრამ ის არის დღეს უკვე ჩვენს უფალთან. დიდება ჩვენს ღმერთს. და ეს არის კიდე ერთი მოწმობა იმის, რომ ჩვენი დრო არ არის შეუზღუდავი. ჩვენ შეზღუდული დრო გვაქვს, განსაზღვრული დრო გვაქვს. და ჩვენი არის ჩვენი დასაწყისი და იქნება აუცილებლად ჩვენი დასასრული. ოღონდ ეს დასასრული არავინ არ ვიცით როდის იქნება. ეს არავინ არ ვიცით. ჩვენ იცით, ცხოვრობ დროში, ჩემო მეგობრებო, კიდე ერთხელ ვამბობ, როცა არ ვიცით როდის დადგება ბოლო დღე. ჩვენ ცხოვრობ დროში, როცა არ ვიცით როდის შეიზღუდება ჩვენი თავისუფლება. განსაკუთრებით ახლა ეს ეტაპი ჩვენი ცხოვრების, რაც ჩვენ გავიარეთ და რასაც ახლა გავდივართ, იცით, ტელევიზიები გადმოსცემენ და ძალიან ბევრს ლაპარაკობენ, რომ შეიძლება იყოს კორონავირუსის მეორე ტალღა. იცით, რომ ჩვენ მარტის თვიდან ძალიან მკაცრ შეზღუდვებში ცხოვრობდით. ჩვენ საღდგომო მსახურებაც კი ვერ ჩავატარეთ საჯაროდ. მარტო ონლაინ მსახურებებზე ვიყავით გადასული. 2-3 ადამიანის შეკრებაც კი აკრძალული იყო და ჩვენ ცდილობდით, გაგებით, მოვკიდებოდით ამას და შევედით სრულ მორჩილებაში რეკომენდაციებთან და ხელისუფლებასთან. დიდება უფალს ამისთვის. მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ არ ვიცით როდის შეიზღუდება ჩვენი თავისუფლება. ასე შეიზღუდება თუ სხვაგვარად შეიზღუდება, ეს არავინ არ იცის. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, ახლა არის დრო, ახლანდელ დროში არის დრო, რომ ვიყოთ ღმერთის სახელის მომხმობი და ვიყოთ ღმერთის სახელზე დაიმედებულნი და ვიყოთ მდგომარეობაში, ისეთ მდგომარეობაში, რომ შევძლოთ ღმერთის ნების დაფიქსირება ჩვენ შინაგანში. იცით, რატო ვლაპარაკობ ამას? უამრავი ადამიანი კითხულობს ბიბლიას, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ ყველა აფიქსირებს ღმერთის ნებას. უამრავი ადამიანი ლოცულობს, მაგრამ ვერც იმას გეტყვით, რომ ისინი აფიქსირებენ ღმერთის ნებას.
ღმერთ ძალიან უნდა რომ მიუხვდეთ. ღმერთ ძალიან უნდა რომ გავიგოთ. ღმერთ ძალიან უნდა და დარწმუნებული ვარ ამაში. მე ვგრძნობ ამას. ღმერთს უნდა რომ თავისი ნება განგვიცხადოს. თავისი სიტყვა განგვიცხადოს. ღმერთ ძალიან უნდა გზა განგვიცხადოს. გზა დაგვანახოს. მაგრამ ხშირად ადამიანები გამომდინარე იქიდან რომ ფრთხილად და სიფრთხილით და სიფაქიზით არ ეკიდებიან არც გზას, არც დროს, არც სურვილს, არც თავისუფლებას, არც სხვა რამეს. საერთოდ ვერ ვაფიქსირებთ ხოლმე ამ რაღაცეებს. როცა ვფიქრობდი წუხელის გუშინ მთელი დღე, როცა ვფიქრობდი დღევანდელ დღეზე, რომ დღეს არის დრო, როცა სიტყვა უნდა გაგიზიაროთ ეკლესიაში. იცით, შესაძლებელია ნებისმიერი თემა ავიღოთ და ნებისმიერ თემაზე ვილაპარაკოთ. შესაძლებელია. არანაირ პრობლემა არ არის. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რაც უფალს უნდა, რომ უთხრას თავის ეკლესიას და განგვიცხადოს. როცა ვლოცულობდი გუშინ, ერთი სიტყვა ამეკვიეტა. ეს უცხო სიტყვა, ეს არ არის ქართული სიტყვა. და ძალიან ვიმეორებდი ამ სიტყვას ჩემ შინაგანში. ამეკვიეტა ეს სიტყვა. ეს არის სიტყვა ინდიფერენტულობა. ეციცით რა არის? ეს არის გულგრილობა. ეს არის არამარტო გულგრილობა. ადამიანისთვის რაღაც რო ხდება სულ ერთი. აი ესეთ მოდუნებულ, გაჩერებულ, აი რაღაც როგორ გიცხრათ, აი ძალიან ისეთ სულერთია მდგომარეობაში რო გადადის ადამიანი. არაფერი აღარ ახალისებს. რაღაც გულგრილი ხდება ყველაფრის მიმართ. არაფერი, არაფერს მისთვის ისეთი მნიშვნელობა აღარა აქვს. და მე ვფიქრობდი ღმერთო, საიდან მოვიდა ეს სიტყვა და რატო არის ეს სიტყვა ჩემ ცხოვრებაში? რა გინდა ამით მითხრა? და თუ გადახედავთ სიტუაციას, მაგალითად ერთ-ერთი წმინდა წერილის ერთ-ერთი ადგილი ძალიან სერიოზულად მიგვანიშნებს ამის შესახებ, თუ რა უნდა უთხრას სულმა თავის ეკლესიას, თავის ხელს. გამოცხადების წიგნი, ეს არის უნიკალური წიგნი, იცით ეს თქვენ და ამის მტკიცებას არ დავიწყებ. გამოცხადების წიგნის ირგვლივ დღემდე არ წყდება ძალიან ბევრი მსჯელობა, ძალიან ბევრი დავა, ძალიან ბევრი კამათი. საუკუნეების განმავლობაში იყვნენ ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ გამოცხადების წიგნი გადაეყვანათ აპოკრიფული წერილების რიცხვში და ეთქვათ, რომ ეს წიგნი არ უნდა იყოს ბიბლიის ნაწილი, იმიტომ რომ იქ ისეთ რაღაცეებზეა ლაპარაკი, და ცდილობდნენ ის გადაეყვანათ ისეთი წერილების რიცხვში, რომლებიც არის დაწერილი შეიძლება და ქვიათ ქრისტიანული სახელები ან ბიბლიური სახელები, მაგრამ რაღაცის გამო, იმის გამო, რომ არ არის მათი დაწერის თარიღი დადასტურებული, არ არის ავტორი დადასტურებული, აზრი აქვს ძალიან რაღაც ისეთი არარეალური და უცნაური, ამიტომ ასეთ წიგნებს ეძახიან აპოკრიფურ წიგნებს, ანუ არაკანონიკურ წიგნებს. მათ არ თვლიან ბიბლიის ნაწილად. ეს არ არის იმ სტანდარტის ნაწილი, რასაც მთელი როგორც ქრისტიანული, ასევე ებრაული სამყარო აღიარებს სტანდარტულ ბიბლიად. რატომ იყო ეს ასე? იმიტომ რომ თავისი არსით მართლა გამოცხადების წიგნი არის ძალიან უნიკალური, იმიტომ რომ ეს ძირითადად არის წინასწარმეტყველური წიგნი. მას მეორე სახელიც ჰქვია, მას სხვანაირად ეძახიან აპოკალიფსის, ანუ ეს არის საუბარი ბოლო დღეებზე, გამოცხადება ბოლო დღეებზე. ძალიან ბევრი მკვლევარი სხვადასხვა კულტურაში, სხვადასხვა ტრადიციაში, სხვადასხვა ქრისტიანულ ეკლესიაში ცოტა სხვადასხვაგვარად განიმარტება ხოლმე ეს წერილი, მაგრამ საბოლოო ჯამში ქრისტიანი ღვთისმეტყველები, ქრისტიანი თეოლოგები თანხმდებიან ხოლმე ერთ რაღაცაზე. მაგალითად, როცა ჩვენ ვკითხულობთ გამოცხადების წიგნის დასაწყის, ყველაფერი იწყება ასე, რომ იოანე იღებს გამოცხადებას. იოანე კუნძულ პატმოსზე ხედავს უფალს, რომელიც მას აძლევს გამოცხადებას. მე ამას ახლა დეტალურად რო აღგიწეროთ, ამას ძალიან დიდი დრო დაჭირდება, მე მინდა თემა შევეხო დღეს. და იოანე იღებს დავალებას უფლისაგან და ისე უნევა დაწერე წერილები და დაგზავნე აზიაში მყოფი შვიდი ეკლესიის მიმართო.
და ჩამოთვლილია შვიდი ეკლესია, ეს არის ეფესოს ეკლესია, ეს არის ლავდიკის, ეს ლავდიკის მეთქი, ეფესოს, სმირნა, თეატირა და ასე შემდეგ სახელები რა შეიძლება გამორჩეს და შვიდ ეკლესიას ავალებს რომ გაუგზავნოს წერილები. Და მიდი იყო ძალიან ბევრი მსჯელობა ამაზე თუ რა არის ეს წერილები, თუ რატომ არის ეს წერილები, რას ნიშნავს ეს წერილები, რისი თქმა უნდა და ამით უფალს. ყველა კონკრეტულ ეკლესიას ღმერთი ეუბნება კონკრეტულ რაღაცას. ყველა ეკლესიას ღმერთი ეუბნება ღმერთი აქებს რაღაცისთვის, შემდეგ არის შენიშნა და შემდეგ აძლევს დავალებას თუ როგორ უნდა მოიქცეს თითეული ეკლესია. ორადორი ეკლესია არის. Am შვიდ შორის ორადორი ეკლესია არის, რომელსაც ღმერთი არ ეუბნება საყვედურს. ეს არის სმირნის ეკლესია, ეს არის ფილადელფიის ეკლესია. მეექვსე და მეორე ეკლესია. პირველ და მკვლევარები მივიდნენ დასკვნამდე და მკვლევარები ამბობენ, რომ ეს არ არის ერთი კონკრეტული ეკლესიის მიმართ მიწერილი წერილი. ეს სინამდვილეში არის ისტორიულად მთელი ისტორიის განმავლობაში, მთელი 2000 წლის განმავლობაში წინასწარმეტყველური სიტყვა თუ როგორ განვითარდებოდა ეკლესია, რა მიმართულებით მოუწევდა ეკლესიას სულა და რა მოვლენები და რა დინებები განვითარდებოდა ქრისტიანულ ეკლესიაში. და მე მჯერა ამის. თუ წაიკითხავთ მაგალითად, მოდი ავიღოთ ეფესოს ეკლესია, სიტყვა ეფესო ნიშნავს მოდუნებას. Და უფალი ეუნევა ეფესოს ეკლესიას, რომ შენ საწინააღმდეგოდ მაქვს, იქ ეუნევა შენ დაითმინე აქებს ჯერ, შენ დაითმინე გასაჭირი დევნა, შევიწროება ასე და ასე ის, რომ შენ სანი შენ შორის ცრუ მოციქულები, რომლებიც აბობდნენ, რომ მოციქულები არიან, სინამდვილეში არ არიან. და მე ეუნევა შენ საწინააღმდეგოდ მაქვს ის, რომ მიატოვე შენი პირველი სიყვარული. შეჩერება მოხდა, განელება მოხდა, გაჩერება მოხდა. Და სიტყვა ეფესოს სწორედ ამაზე მიუთითებს. და უფალი ეუნევა, ეხლა კი გირჩევ, რომ მოინანიე და იქ დაბრუნდი, საიდანაც დაეცი. დიდება უფალს. შემდეგ არის სმირნის ეკლესია. სიტყვა სმირნა ნიშნავს მწარე ფხვნილს, სიმწარეს. ეს არის პერიოდი, ეს არის დრო, როცა ეკლესიას მოუწია ყველაზე რთული, ყველაზე ძნელი გარეგნულად. Periodis gavla, es aris devna, romelis daiqo Romis imperiashi kristianebis mimart, shepqrobili imperatoris Neronis mier, romelmats ragat sisuleleebi chaidina da imis gulistvis ro misi satanuri borotuli ragatseebi ar gamzhgavnebuliqo gadaqvita kristianebisvis daebralebina ragatseebi da aman gamoiqvia shedegat is ro kristianebi Romis imperiashi gamotsxadnen sikudil misjil რელიგიად, სიკვდილ მისჯილ ორგანიზაციად. ეს ნიშნავდა რას? იმის აღიარება, რომ ადამიანი იყო ქრისტიანი, ნებისმიერ ადამიანს, ყოველგვარი სასამართლოს გარეშე, შეეძლო წაერთმიათ მათთვის, ოჯახი, სიცოცხლე, ყველაფერი აბსოლუტურად. და არავინ ამისთვის პასუხს არ აგებდა. ეს ნიშნავდა იმას, რომ ათასობით და ათიათასობით ქრისტიანები მხეცების დასაგლეჯად გაყავდათ არენებზე, და ადამიანები ერთობოდნენ იმით, რომ ველური მხეცები ქრისტიანებს გლეჯდნენ არენებზე. ეს იყო ის, რომ ათასობით და ათიათასობით ქრისტიანები მიხავდათ, აძლევდნენ იარაღს და აიძულებდნენ გლადიატორები ვით ებრძოლათ ერთმანეთში. ქრისტიანები იარაღს დაბლაყრიდნენ და ლოცვას იწყებდნენ. და შემდეგ უშვებდნენ მხეცებს, დედებს თავისი მკერდიდან ჩვილ ბავშვებს აგლეჯდნენ და მათ თვალწინ მხეცებს უყრიდნენ. ამით ერთობოდნენ. Ეს იყო დრო, როცა ქრისტიანებს ამუშავებდნენ სიცოცხლის ბოლო ამოსუნთქვამდე, ქვის სამტეხლოებზე და სხვადასხვა მძიმე სამუშაოებზე, და როცა მუშაობას ვეღარ შეძლებდნენ, ცოცხლი ვაკრავდნენ ჯვარზე და ცეცხლს უკიდებდნენ და ჩირაღდნებად იყენებდნენ სხვა ქრისტიანებისთვის, რომლებიც მათ შუქზე მუშაობდნენ. და ამის გავლა მოუწია ეკლესიას. ეს იყო დრო აღიარება იმისა, რომ მე ქრისტიანი ვარ. ნიშნავდა იმას, რომ შენ სულ ადვილად დაექვემდებარებოდი ამ საშინელებებს. და ამით ეგონა ბოროტს, და ამით ეგონა ნერონიც ამას ელოდებოდა და ბევრი სხვა. არსებობს ერთი კარგი წიგნი ვიდრე ხვალ. ქართულ ენაზედაც არის, ავტორი არის პოლონელი მწერალი ჰენრიხ ზინკევიჩი.
შეგიძლიათ ეს წიგნი მოიკითხოთ მეც მაქვს სახში თუ წაღებული არ აქვთ შემიძლია გათხოვოთ წაიკითხოთ ძალიან კარგი ისტორიული წიგნია ბიბლიური მხატვრული ნაწარმოებია მაგრამ ისტორიულ საფუძვლებზე არის ყველაფერი დაფუძნებული და ძალიან კარგი წიგნია წუხელის გადიოდა იმედის არხზე ფილმი პავლე წმინდა მოციქული პავლე ვინც ნახეთ ძალიან კარგი სიუჟეტები იყო იქაც და რატო გეუბნებით ახლა ამას ეს სინამდვილეში მიუთითებს როცა უფალი ამბობს სმირნის ეკლესიის ანგელოს მისწერე ეს არის წინასწარმეტყველური სიტყვა რა პერიოდის გავლა მოუწევდა მსოფლიო ეკლესიას შემდეგ არის თეატრის ეკლესია სიტყვა თეატრა ნიშნავს არა კანონიერ ქორწინებას არო არასწორ ქორწინებას ეს არის დრო როცა ეკლესია შედის პოლიტიკაში ეს არის დრო როცა ეკლესია უთანხმდება ქვეყნიერებას როცა ეკლესია აღარ არის არც დევნილი როცა ეკლესია აღარ არის არც შევიწროებული როცა ეკლესია ხდება დომინანტი ის ხდება სახელმწიფო ის სახელმწიფო რელიგია ხდება და თუ ადრე ეკლესია იყო დევნილი ოფიციალური ხელისუფლებისგან ახლა პირიქით ის შეთანხმებაში შედის ოფიციალურ ხელისუფლებას და თვითონ ხდება მდევნელი ვიღაცეების. ეს არის მესამე მეოთხე საუკუნეები. როცა იწყება აღმოსავლეთ რომის ეგრეთ წოდებული ბიზანტიის აღორძინება და დაფუძნება. როცა კონსტანტინოპოლი ხდება ქრისტიანობის ცენტრი. როცა იგება მეხუთე საუკუნეში უკვე იგება აია სოფიას ტაძარი. რომელიც ახლა მთელი ამბები ატეხილი რომ ერდოღანმა გადაწყვიტა რომ ისე მეჩეთად გადააკეთოს და მთელი პროტესტები არის ეს მთელ ქვეყანაში ეს არის დრო როცა იმართება საეკლესიო კრებები ცდილობენ დააფუძნონ ქრისტიანობა როგორც ერთი ძლიერი ორგანიზებული თეოლოგიურად გამართული დოქტრინებით დასაბუთებული ეკლესია მაგრამ ამან სამწუხაროდ ეკლესიაში გამოიწვია ძალიან სერიოზული დეფორმაცია. და სწორედ ეს გახდა საბაბი იმის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ის, რაც გვაქვს და იმას, რასაც ხედავთ. შემდეგ მე აღარ მინდა ბევრი ვილაპარაკო, მაგრამ ყველა კვლევის და ყველა მკვლევარის აზრით ბოლო ეკლესია ლაოდიკიის ეკლესია. რომელსაც უფალი წერს, ეს არის გამოცხადების მესამე თავი. თუ გადაშლით ჩემთან ერთად შეგვიძლია წავიკითხოთ. მე არ მინდა რაღაც ისტორიაზე ვილაპარაკოთ დღეს, ერთ მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხოთ, მაგრამ ეს შესავალი მინდა ამისთვის გამოვიყენოთ. მოდი გადაშალეთ ჩემთან ერთად წმინდა წერილი, გამოცხადების წიგნის მესამე თავი, მე-14 მუხლიდან. აქ წერია და ლავდიკიის, ზოგიერთი თარგმანი ამბობს ლავდიკიას, ზოგიერთი ამბობს ლაოდიკიას, ეს ერთი და იგივეა. ლავდიკიის ეკლესიის ანგელოს მისწერე ასე ამბობს ამინი მოწმე ერთგული ჭეშმარიტი ღმერთის ქმნილების საწყისი ვიცი შენი საქმენი შენ არ ცივი ხარ არ ცხელი ონეტა ან ცივი იყო ან ცხელი მაგრამ რაკი ნელთბილი ხარ და არც ცივი ხარ და არც ცხელი ამიტომ ამოგანთხევ ჩემი პირიდან ვინაიდან შენ ამბობ მე მდიდარი ვარ და გაუმდიდრდი და არაფერი მაკლია ის კი არიცი რომ უბედური ხარ და საცოდავი, ღატაკი, ბრმა და შიშველი. მე გირჩევ, იყიდო ჩემგან ცეცხლით გაწმენდილი ოქრო, რომ გამდიდრდე და თეთრი სამოსელი რომ ჩაიცვა და აღარ ჩანდეს შენი სიშიშვლის აუგი და თვალის მალამო რათა წაისვა შენს თვალებზე რომ ხედავდე. ვინც მე მიყვარს მას ვამხილებ და ვწრთნი, მას ეშურე და მოინანიე. აი ვდგავარ კართან და ვაკაკუნებ თუ ვინმე მოისმენს შენს ხმას და გააღებს კარს შევალ მასთან და მე მასთან ვივახშმებ და ის ჩემთან ვინც გაიმარჯვებს მივცემ დაჯდეს ჩემთან ჩემს ტახტზე როგორც მე გავიმარჯვე და დავჯექი ჩემს მამასთან მის ტახტზე ვისაც ყური აქვს ისმინოს რას ეუბნება სული ეკლესიას და ყველა მკვლევარის აზრით ეს არის პერიოდი, წინასწარმეტყველური პერიოდი ბოლო დროის ეკლესიაზე. სიტყვა ლავდიკია ნიშნავს უფლებას. სიტყვა ლაოდიკია ნიშნავს უფლებას. ეს არის პერიოდი, რომელიც აღნიშნულია უფლებებით. დღევანდელი საზოგადოების ერთ-ერთი ყველაზე მკვეთრი ნიშანი. ეს არის უფლებები. დღეს ყველა ლაპარაკობს უფლებების დაცვაზე.
დღეს ბავშვებმა იციან უფლებები. ცოლებმა იციან უფლებები, ქმრებმა იციან უფლებები, ყველა ამბობს ეს ჩემი უფლებაა. ამასინათ ხუმრობდით ჩვენი და ვერიკო ხაშურში, რაღაცაზე შვილს ტიმოთეს გაუბრაზდი, ხომ იბრუნდაო და მითხრაო, მე ვიცი ჩემი უფლებებიო. რატომ ჩაგრავთ? მე ვიცი ჩემი უფლებები. იცი დღეს ჩვენი საზოგადოება, ჩემო მეგობრებო, აგებულია უფლებებზე, თითქოს უფლებების დაცვაზე. ძალიან ბევრი ილაპარაკება, რომ მას აქვს ამის უფლება. ამასთანაც ერთი ირონიული პოსტი წავიკითხე სოციალურ ქსელში. ასეთი რამ ეწერა. თუ ვინმე იმის მტკიცებას დაიწყებს, რომ ნაპოლეონია, საგიჟეთში სვავენ. ფსიქიატრიულ კლინიკაში მიარბენინებენ. Tu adamian imis mtkitsebas daiqebs ro is Napoleonia. Psikhiatriul klinikashi miarbaninebel, magram rotsa katsi imis mtkitsebas iqebs ro is khalia, misi uplebebis datsvas iqeben. Es misi upleba. Itsit es taoba aghnishnulia amit. 1996 tslamde homoseksualizmi მიჩნეული იყო გადახრათ და დაავადებად. 1996 წელს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში აბსოლუტურმა უმცირესობამ, არ ვიცი როგორ, რანაირად, რის გამო, აიძულა აბსოლუტური უმრავლესობა ეს ამოღებული ყოფილიყო ავადმყოფების სიიდან. და ეს დღეს აღიარებულია მთელ მსოფლიოში როგორც უფლება. როგორც არჩევანი, ეს ადამიანის არჩევანია. ადამიანს აქვს ამის უფლება. იცი, უფლება აქვს. ამასთანაც ერთ-ერთი დისკუსია იყო სოციალურ ქსელში გამართული, რომელზედაც მე მქონდა რეაქცია და ვთქვი კიდეც. იყო ასეთი დისკუსია, ჰომოსექსუალიზმი და ეკლესია. და არიან ღვთისმსახურები, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ გაამართლონ და თქვან, რომ თითქოს ბიბლია ამაზე არაფერს არ ამბობს. იესო ქრისტე ამაზე არაფერს არ ამბობს. წმინდა წერილი ამას არ გმობს. წმინდა წერილი გმობს ძალადობას, თორმე ამას არა. მე დავწერე ესეთი პოსტი და ვთქვი, როცა თქვენი რანგის, თქვენი მდგომარეობის ადამიანი ასეთ რაღაცას ამბობს, აქ ორი რამე არის აშკარა. ერთი, რომ ის მიზანმიმართულად ცრუობს და რომ საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში და მეორე, არ იცის წმინდა წერილი. თქვენი მდგომარეობის ადამიანისთვის ერთი ციცხვილია და მეორეც. რატომ? იმიტომ რომ წმინდა წერილი აშკარად ამბობს. ნახეთ ლევიანების მეთვრამეტე თავი 22 მუხლი და მე შემიძლია წაგიკითხოთ ისა წმინდა წერილი ამბობს მე ზეპირად ვიცი წმინდა წერილი ამბობს ნუ დაწვებაო კაცი კაცთან როგორც ქალთან რადგან სისაძაგლია რუსული ამბობს მერზოსტ პერედ გოსპადამ სისაძაგლია უფლის წინაშე ეს სისაძაგლე ღმერთი ამ ასეთ რაღაცას ეძახი სისაძაგლეს იქ მარტო ამაზე არ არის ლაპარაკი, სხვა რაღაცეებიც არის ჩამოთვლილი, მაგრამ მათ შორის ეს არის. მოდი ახლა გადაშალეთ ახალი აღთქმა. რომაელების წიგნი, პირველი თავი. დიახ. მეთვრამეტე მუხლიდან შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს მონაკვეთი მთლიანად. და იქ სწორედ ამაზეა ლაპარაკი. მაგრამ დღეს ეს თაობა, ეს საზოგადოება ამბობს, ეს ადამიანის უფლებაა. უფლება აქვს მან აირჩიოს. ადამიანის უფლება, დიახ. არავინ არ ეხება ადამიანის უფლებას. ადამიანს აქვს უფლება თვითონ აირჩიოს როგორი ორიენტაციის იქნება. ადამიანს აქვს უფლება თვითონ აირჩიოს როგორი ცხოვრებით იცხოვრებს. ადამიანს აქვს უფლება აირჩიოს იყოს კარგი მოქალაქე, მაგრამ ასევე აქვს უფლება აირჩიოს და იყოს კანონდამრღვევი. აქ თუ არა მას ამის უფლება? აქვს ამის უფლება. ადამიანს აქვს უფლება აირჩიოს მოკლას თავისი შვილი, ჯერ კიდევ დაუბადებელი, თუ არ მოკლას. არავის არ აქვს უფლება ადამიანს უთხრას, რომ ეს არ არის შენი უფლება. ეს მისი უფლებაა. მაგრამ მეორე საკითხია, რამდენად გამართლებული და სწორია ეს ყველაფერი. ადამიანს აქვს უფლება იყოს მკვლელი. აქვს თუ არ ადამიანს ამის უფლება? აქვს ამის უფლება. მაგრამ მეორე საკითხია, რამდენად გამართლებულია ეს საქციელი. ადამიანს აქვს უფლება იყოს ნარკომანი, ადამიანს აქვს უფლება იყოს, რა ვიცი, ლოთი, ადამიანს აქვს უფლება ნებისმიერი რამ, რაც საზოგადოებამ დიდი ხნის განმავლობაში თქვა. შეაფასა ეს უკვე.
და განაჩენიც გამოიტანა. მაგრამ ადამიანს მაინც აქვს უფლება ეს ყველაფერი აკეთოს. ეს ადამიანის უფლება, ადამიანს აქვს უფლება მოიკლას თავი. ადამიანს აქვს უფლება, რავი, დალიო საწამლავი, ნებისმიერი რაღაც. ეს მისი უფლება. ადამიანს აქვს უფლება აირჩიოს როგორი საჭმელი ჭამოს, ვეგეტარიანელი იყოს თუ ხორცი მიირთვას. ეს ადამიანის უფლება. Მაგრამ ის რო ადამიანს აქვს ამის უფლება, სულაც არ ნიშნავს ეს რო ყველა ეს საქციელი იმის გამო რომ მას ამის უფლება აქვს, გამართლებულია. ჩვენ ვერ გავამართლებთ ამას. Ratom vlaparakob amas chemo megobrebo, chem tskhovrob sazogaduebashi da minda am sazogaduebis nishani dainakhot. Sadats qela laparakobs uflebaze, eklesiebshi dges laparakoben uflebaze. Me mak ufleba, me mak ufleba. Modi sanam uflebaze vilaparakebde, jer pasukhismgeblobaze vilaparakot. Da sakme ikaris dges ro pasukhismgeblobaze aravin ar laparakobs, dges uflebaze laparakoben. Უფლება მაქვს მე. Მაგრამ ერთ-ერთი თემა, რომელიც ეკლესიაში ყველაზე განხილვადი თემაა, რომელიც თითქმის ზეპირადიც იყველა. ეს არის თემა ძალაუფლება და მორჩილება. Და ჩვენ ვასწავლით ამას. Და ჩვენ რა ცუდია რომ ვასწავლით, და ხშირა ჩვენ ვერ ვსწავლობთ. ჩვენ ვამბობთ რომ შენი უფლება გამომდინარეობს შენი პასუხისმგებლობიდან. Ის უფლება გაქვს, რაზედაც პასუხისმგებლობა გაქვს. Თუ არ გაქვს პასუხისმგებლობა, არავითარი უფლება არ გაქვს. Იმიტომ რომ ძალაუფლება, რომელიც არ გამომდინარეობს პასუხისმგებლობიდან, არის манипуляция და ბოროტული არის ეს. ეს სატანისგან ინსპირირებული არის. ეს არის ძალიან მარტივი, მაგრამ ამ თემაზე არ ვლაპარაკობთ. დღევანდელი საზოგადოების ერთ-ერთი ნიშანი. ეს არის უფლებები და მეორე ასევე მკვეთრი ნიშანი გულგრილობა ადამიანები გულგრილები ხდებიან ადამიანები გულგრილები გახდნენ ყველაფრის მიმართ წეღან როცა ვგალობდით ზუსტად კვლავ ესეთი განცდა მქონდა იცით ადამიანები ვეჩვევით რაღაცას მივეჩვიეთ იცი თითქოს ჩვენში ეს აღარ იწევს აღარ იწევს იმ ემოციებს რაც ადრე გქონდა რაღაცის გამო წმინდა მოციქული პავლე ფილიპელების მეოთხე თავის მეოთხე მუხში გვეუბნება მარადის იხარეთ და კიდევ გეტყვით იხარეთ მაგრამ ხშირად მოდი ჩაიხედეთ ხოლმე სარკეში და შეხედეთ თქვენს თავს მე ვეღარ ვადიდებ მე ვეღარ ვაქებ მე ვეღარ ვასხივებ ამ სიხარულს რომელიც ქრისტეს თანდასწრებით არის ჩემში რაღაცის გამო ჩემო მეგობრებო შინაგანი მდგომარეობა ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის წეღან ვახსენე ნერონის დრო ნერონს უნდა და ათასობით ქრისტიანის კვნესა და ტირილი გაეგონა მაგრამ ამის ნაცვლად მას გალობა ესმოდა ისინი გალობით კვდებოდნენ რატომ ეს იყო მდგომარეობა, ეს იყო სულიერი მდგომარეობა, შინაგანი სულიერი მდგომარეობა. გარეგნული ტანჯვები ვერ ტეხს შინაგანს. არის ერთი არაკანონიკური წიგნი წმინდა წერილში. ეს არ არის ბიბლიის ნაწილი, ძველ ბიბლიებში არის. მეოთხე მაკაბელთა წერილი. ალბათ გექნება წაკითხული რამდენიმე ადამიანს. აქ არის მოთხრობილი ამბავი ისტორია შვიდი შვილის დამკარგველ დედაზე. დედაზე, რომელმაც დაკარგა შვიდი შვილი. და ეს ამბავი მოუთხრობს იმას, რომ მეფე ანტიოქოსმა აიძულა ადამიანები სხვერპლი შეეწირათ კერპისთვის და ეჭამათ ღორის ხორცი. და საჯაროდ ჯიდა ვინც ამას არაკეთებდა და შვიდი შვილი რომელთა მამაც ბრძოლაში იყო გარდაცვლილი გაყავდა ერთიმეორის მიმართ აწამებენ ერთიმეორის შემდეგ აწამებენ და ყველაზე ბოლოს მოაღწია მეშვიდე ყველაზე პატარას ჯერმა რომ ის ეწამებინათ და როცა ის გაყავდა თო საწამებლად დედამო რაღაცა უთხრა ყურში წიგნის ავტორი ამბობს და ეს ავტორი წერს რომ
შვიდ ექვსი შვილის დამკარგველი დედა რომელიც ახლა ელოდება რომ მისი შვილი მისი ყველაზე უმცროსი ყველაზე პატარა მის თვალწინ უნდა აწამონ რას ეტყოდა ყურში თავის შვილს ალბათ ეტყოდა შვილო ნუ დამღუპავ შენ უნდა დამარხო შენს მეტი აღარავინ დამჩა ექვსი შვილის წამებას თავის თვალით უყურა როგორ დაგლიჯეს სოცხლად და მეშვიდეს რას ეტყოდა ყურში ალბათ ეტყოდა შვილო ნუ დამღუპავ შეიწყალე შენი თავი გადაირჩინე თავი როგორმე ჯანდაბას მერე რა მოხდა მოდი ბაგეებით აღიარე და გულში წამდეს იცი საუკუნეების განმავლობაში ეს მიდგომა ძალიან აქტუალური იყო მოდი ვითომ კერპებს შევწიროთ მსხვერპლი მაგრამ ქრისტე წამდეს მოდი თქვა ცხვების გასაგონად რო არ გწამს მაგრამ საიდუმლო მოწაფეებად დავრჩეთ ხო შეიძლება ამით თავს გადავირჩენთ ამით უფრო მეც არ გავაკეთებთ ცოცხლები უფრო არ გამოვადგებით ღმერთს სხვათა შორის ამ მიდგომის ადამიანები ასამართლებენ სტეფანეს რატო ენა არ გააჩერაო რა ალაპარაკებდა გაეჩერებინა ენა და იცოცხლებდა ცოცხალი უფრო მეც საქმეს გააკეთებდა მკვდარმა კიდე რა გააკეთა მაგრამ იცით კვდარმა რა გააკეთა წმინდა წერილი ამბობს რომ ჩვენი უფალი ამაღლდა და დაჯდა მამის მარჯვნივ სტეფანე მაღაპყრო თვალები და თქვა აი ვხედავ გახსნილ ცას და უფალსო მამის მარჯვნივ ჯდომს კი არაო დგომსო დიდება უფალს მაგრამ როცა თარგმნეს ამ ქალის სიტყვები თუ რა უთხრა თავის შვილს აღმოჩნდა რომ ასეთი რამე უთხრა შვილო ხო გახსოვს როგორ მოკვდა მამაშენი ხო დაინახე როგორ მოკვდნენ შენი ძმები წადი და მოკვდი ღირსეულად და აჩვენე მაგათო რომ შინაგანში შენც იგივე ასაკისხა რა ცხვები და იქ წერია თუ შვიდი შვილის დამკარგავი დედა ამ სიტყვებს ეუბნება თავის შვილს სასიკვდილოდ განწირულ შვილს ეს მოწმობს რომ ღვთის მოსავიგონება გრძნობათა გამგებელია ღვთის მოსავიგონება მაგრამ რატო არის ხშირად ჩემო მეგობრებო რატო არის ხშირად რატო აღმოჩნდები მე იმ მდგომარეობაში რომ ვეღარ ვადიდებ მე აღარ მიხარია ლოცვა აღარ მიმიწევს გული ამისკენ რატო აღმოჩნდება ისე ხშირად რომ მე ვეღარ ვხარობ სიხარულში რატომ არის ასე ხშირად და რა ცუდია როცა ეს ხანგრძლივი დროის განმავლობაში შეიძლება გაგრძელდეს ხოდაშორის წმინდა წერილი ამბობს ამას ჭმუნვარე სული ძულებს ფიტავსო ხოლო მხიარული გული მხიარული სული ეს ჯანმრთელობა დიდება უფალს იცით ერთ დროს უფალმა გაგზავნა მოწაფეები გაგზავნა ორ-ორი ისინი და უთხრა წადით განკურნეთ ქველმოქმედება გასწიეთ ცათა სასუფეველი ქადაგეთ როცა ისინი დაბრუნდნენ აღფრთოვანებულები იყვნენ რომ დემონები ემორჩილებოდნენ ეშმაკები ემორჩილებოდნენ თ უფალი ეუნეო ნუ გიხარიათ რომ დემონები გემორჩილებია ეს ბუნებრივია ის გიხაროდეთ რომ თქვენი სახელები ჩაწერილია ცათაშინა ის გიხაროდეთ რომ თქვენ გადარჩენილები ხართ ის გიხაროდეთ რომ თქვენ დახსნილები ხართ ის გიხაროდეთ რომ თქვენ ზეციდან შობილები ხართ ეს უნდა გვავსებდეს შემო მეგობრებო ამ სიხარულს უნდა ვასხივებდეთ მაგრამ სამწუხაროდ რაღაცის გამო იმის გამო რომ მივეჩვიეთ იმის გამო რომ ვიღაცამ გვაწყენინა იმის გამო რომ რაღაცა მოხდა იმის გამო რომ კრიზისია იმის გამო ამის გამო ეს სიხარული გაუფერულდა ეს სიხარული გაუფერულდა ეს აღარ არის ის რაც იყო ამიტომ დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ და არ ვიცი ღმერთი დამეხმაროს და ღმერთი დაგვეხმაროს მინდა შემოგთავაზოთ სერია ქადაგების რა თქმა უნდა ეს დღეს ვერ დასრულდება პირობითად შეიძლება ამ სერიას დავარქვათ დაბრუნება სათავეებთან მაგრამ მინდა ყურადღება გავამახვილოთ ამაზე მინდა
ეს არ იყოს ქადაგება ქადაგებისთვის. Minda ეს არ იყოს მოსმენილი სიტყვა. Minda გამსაჯოთ. Მე მინდა ერთი რამე გითხრათ. Აშკარაა ჩემო მეგობრებო. Დღეს ამას მარტო ჩვენ არ ხვდებით. Მარტო ჩვენ ვერ ხვდებით ამას. Დღეს ძალიან ბევრი მსახური, ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობს, რომ ბოლო დროის ეკლესიაში არის რაღაც შენელება. ბოლო დროის ეკლესიაში არის რაღაც აი ამ გულგრილობის ტალღა. ადამიანები გახდნენ ცოტა სხვანაირები. დაიკარგა ის ცხელი. როგორ გითხრათ, განცდები, რაც ახასიათებდა შეიძლება 90-იან წლებს. დაიკარგა ის რაღაც ცოცხალი ძლიერი მოძრაობები, შეჩერდა, შენელდა. ადამიანები გახდნენ ცოტა სხვანაირები. Და რამ გამოიწვია ეს? Მე ვიცი, მე მჯერა, უმიზეზოდ არაფერი არ ხდება. ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. მიზეზის გამო ხდება ყველაფერი. Ratom, ram. Ert-erti. Ert-erti. Pirveli, ris gamots sheileba chven amaze vilaparakot da vtkvat, ra ari mizezi am indiferentulobis, am gulgrilobis. Ert-erti pirveltagani mizezi, razedats ნაწილობრივ შევეხებით დღეს და მომავალში ალბათ კიდევ უფრო მეტად შევეხებით, ეს არის დეფიციტი ღვთის ძიების სულის. დეფიციტი ღვთის ძიების სულის. და სხვათა შორის, როცა ამაზე ვფიქრობ, ეს არ არის ახალი თემა და ამაზე ძალიან ბევრჯერ ყოფილა ეკლესიაში, მეგობრებო, ნალაპარაკები. Ert adgils shemoktavazebt tsminda tserilisas. Es aris Amosis tsinasarmetqveleba. Merve tavis me11 mukhli. Tsminda tserili ambobs. Aha modis dgheebi, ambobs ufali. Ambobs ufali gmerti. შიმშილს დაუშვებ ქვეყანაზე. არა პურის შიმშილს და წყლის წურვილს, არამედ ღმერთის სიტყვის მოსმენის წურვილს. ეს არის კიდე ერთხელ ვიტყვი, ამოსის მერვე თავის მე11 მუხლი. აჰა მოდის დღეები, ძველი თარგმანი ამბობს, აჰა მოდის დღეები, როცა მოუაფრქვევო შიმშილს. არა პურისა და წყლისა, არამედ ღმერთის სიტყვის მოსმენისა. ამბობს საბოლოოდ უფალე, დიდება უფალს. მაგრამ რაღაც უფალი ამბობს ამ სიტყვას. ის იმიტომ ამბობს ამ სიტყვას, რომ ესე იგი თუ ის ამბობს, რომ მოვაფქვევ შიმშილს, არა პურისა და არამედ ჩემი სიტყვის მოსმენისა, ესე იგი ეს შიმშილი და ეს წურვილი უკვე აღარ არის. და მაგიტომ ამბობს. ღმერთმა იცის რა დროს რა უნდა მისცეს ადამიანებს. კიდევ ერთი ადგილი, რაც დღეს მინდა შემოგთავაზოთ. ეს არის ნეშტა ციგნი, მეორე ნეშტა. მეორე ნეშტა ციგნი. მე15 თავი. ღვთის სული გადმოვიდა ყაზარია ყოდედის ძეზე. წავიდა დახვდა ასას და უთხრა მის მინიასა მთელო იუდაო და ბენიამინო. უფალი თქვენთანა, როცა თქვენ მასთან ხართ. თუ ძებნას დაუწყებთ, იპოვით. თუ მიატოვებთ, ისიც მიგატოვებთ. დიდხანს იყო ისრაელი ჭეშმარიტი ღმერთის გარეშე და მოძღვრავი მღვდლისა და რჯულის გარეშე. გასაჭირის დროს მობრუნდა უფლისკენ, ისრაელის ღმერთისკენ, ეძებდნენ მას და აპოვნინა თავი. ცოტა ქვევით.
მეათე მუხლიდან. At Asas Mepobis, მეთოთხმეტე წელს, მესამე თვეში შეიკრიბნენ ისინი იერუსალიმში. შესწირეს უფალ იმ დღეს, მოტანილი ნადავლიდან 700 ხარი და 7000 ცხვარი. Ახ თქმა დადეს, რომ მთელი გულით და მთელი სულით ეძიათ უფალი, თავიანთი მამების ღმერთი. ყველა ვინც არ ეძიებდა უფალს, ისრაელის ღმერთს, უნდა მომკვდარიყო. Უმცროსიდან უფროსამდე, მამაკაციდან დედაკაცამდე, შესწფიცეს უფალს, ხმამაღალი ხმითა და შეძახილებით, საყვირებითა და ბუკებით, ხარობდა მთელი იუდა ამფიცის გამო, რადგან მთელი გულით შეხფიცეს, გულმოდგინედ ეძებდნენ მას და მანაც აპოვნინა თავი და ყველა მხრიდან სიმშვიდე მისცა მათო. Დიდება უფალს. Ჩემო მეგობრებო, მოდი აქ ნახეთ ერთი რაღაც. Მეორე ნეშტა წიგნი მიგვითითებს და გვაჩვენებს, რომ რამდენადაც არ არის ღვთისძიება, ამ მდგომარეობას ადამიანი შეყავს ცუდ ყოფიერებაში, ცუდ დროში, ძნელ დროში. Რამდენადაც არ არის ღვთისძიება მშვიდობიან პერიოდში, რამდენადაც ადამიანები არ ეძიებენ ღმერთს. Მოდი ახლა გავჩერდეთ და ცოტა დავწვრილმანდეთ. შეკითხვა: ღვთისძიება რაღაც ნიშნავს? როგორ უნდა იყოს ღმერთი ნაძიები? ღმერთინა ნივთი არის, რომ სადმე დაკარგო და მე იპოვო? ღვთისძიება რას ნიშნავს? იცი, სამწუხაროდ ბევრი ადამიანი ამას ვერ ხვდება. Რა არის ღვთისძიება? Რა არის ღმერთის სახის ზებნა? ღვთისძიების სული რას ნიშნავს? წმინდა წერილი აშკარად ამბობს, როცა გადმოვიდა სულიწმინდა ყაზარია ყოდედის ძეზე, წინასწარმეტყველზე, გამოეგება ის მეფეს და უთხრა: მისმინი ასაო, თელო იუდაო, ბენიამინო, ყველა მისმინეთ. დეუნევა, უფალი თქვენთან არის, როცა თქვენ ხართ მასთან. თუ გინახავ ჩემო მეგობრებო, ჩვენთან არც თუ იშვიათი ხილი, ეროვნული რაღაც ესეთი აღტკინებული მოძრაობები, როცა ადამიანებმა ჩვენთან არს ღმერთი და პასუხებენ: არს და იყოს. თავისთავად ეს არ არის ცუდი გამოთქმა. ჩვენთან არს ღმერთი, არს და იყოს. თუ გინახავთ და მოდი სხვაგან არ გვინდა, ჩვენს თავში დავიწყოთ. რამდენჯერ გითქვამს: მე ღმერთის შვილი ვარ, მე ღმერთის შვილი ვარ. გაგახსენებ წმინდა წერილს, ჩემო მეგობრებო, როცა უფალი ჩვენი მაცხოვარი ელაპარაკება იმ ხალხს, იმ იუდეველებს, ვინც მისი ირწმუნეს. ეს არის იოანეს სახარების მერვე თავი, 32 მუხლიდან. უფალი ელაპარაკება იმ იუდეველებს, ვინც მისი ირწმუნეს და ეუნევა: თუ ჩემს სიტყვაში დარჩებით, ჭეშმარიტად ჩემი მოწაფეები ხართ. შეიცნობ ჭეშმარიტებას და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებთ. პრეტენზია ჩდება. ჰე, ჩვენ არავის მონები არ ვისეუნები, რო განთავისუფლება გვჭირდება. ჩვენ ღმერთის შვილები ვართ. პრეტენზია ჩდება, ჩვენ ღმერთის შვილები ვართ. ჩემო მეგობრებო, ეს არის ტიპიური, კლასიკური მაგალითი. ჩვენ ხშირად ვამბობთ მათზე, არადა ხშირად ჩვენ იგივე მდგომარეობაში ვიწყებთ ცხოვრებას. ჩვენ ხშირად ჩვენ წარსულში ვიხედებით, რომ ოდესღაც ქრისტე მივიღეთ, ოდესღაც ჩვენი სიცოცხლე გადავეცით, ოდესღაც მოვინანიეთ, და ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ იმ ფაქტზე, რომ ეს იყო ადრე. Და ახლა მე ღმერთის შვილი ვარ, მე ქრისტიანი ვარ. როგორ მეუბნები ამას? იმის ნაცვლად, რომ უფლის სიტყვას ისინი გაეხარებინა, მათი გაღიზიანება გამოიწვია. ისინი კი არ, ისინი, მათ კი არ გაუხარდათ, კი არ თქვეს, რომ ვა,
ესე იგი შენ სიტყვაში დაურჩები შენ სიტყვაში როგორც დავითი ამბობს სიტყვა შენი სანთელიაო ჩემ ფეხთათვის და ნათელი ჩემი ბილიკებისათვის 118 ფსალმონი იცი სინამდვილეში რო ეს ყოფილიყო მათ ეს კი არ გააღიზიანდებდათ ეს გაუხარდებოდათ ქრისტე სწორედ ამას ეუნება რომ ღმერთი რომ мама იყოს თქვენი მე მიცნობდით მაგრამ ვერ მცნობთ რატომ იმიტომ რომ თქვენ თქვენი შეხედულებები გაქვთ თქვენ ჩათვალეთ თქვენ გადაწყვიტეთ რომ ღმერთი мама თქვენია მაგრამ არ ფიქრობთ გადაამოწმოთ ეს ასე არის თუ არა იმიტომ რომ თქვენ ჩათვალეთ თქვენ გადაწყვიტეთ ასე მაგრამ არ ფიქრობთ ამ მდგომარეობის შემოწმებას ამიტომ ეუბნება ასას ყაზარი აყოდედის ძე მისმინე იუდაო მისმინე ბენიამინო რო გონიათ რომ ღმერთი თქვენთან არის იცით ეს როგორ არის ღმერთი მაშინ არის თქვენთან როცა თქვენ ხართ მასთან იმიტომ რომ ღმერთი არავისთან არც მიდის და არც არავისგან არ მიდის. ადამიანები მიდიან ღმერთთან და ადამიანები მიდიან ღმერთისგან. გაიგეთ? ხვდებით ახლა რისი თქმა მინდა. ღმერთი ჩვენ არ გშორდება არასდროს, ჩვენ შორდებით ღმერთს. და ღმერთი არ გვიახლოვდება არასდროს, ჩვენ უახლოვდებით ღმერთს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. როცა ამბობს მეორე რჯულის 28 თავი თუ გაიგონებ ჩემ ხმას გეწევა ყველა ეს კურთხევაო ეს იცი რას ნიშნავს როცა ღმერთის ხმა გესმის შენ კურთხევებთან მიდიხარ შენ როცა ღმერთის ხმა გესმის და მიყვები ამას როცა ითვალისწინებ ამას იქ უფრო მკვეთრად არის დაწერილი თუ დაიცავო ყველა იმ წეს რაც მე გამცნე შესასრულებლადო ასე წერია შესასრულებლად თუ ყურადღებიანი იქნები ამის მიმართ თუ კონცენტრირებული იქნები ამაზე ეს შენ მიგიყვანს ისეთ მდგომარეობაში რომ კურთხეული იქნები კურთხეული იქნები იმიტომ რომ ღმერთმა იცის ჩვენი კურთხევის გზები იმიტომ რომ ღმერთია თვითონ კურთხევა იმიტომ ღმერთია თვითონ სიცოცხლე იმიტომ რომ ღმერთია თვითონ განკურნება დიდება უფალს ღვთის ძიების სულის დეფიციტი ჩემოდებო ჩემოძმებო ღვთის ძიების სულის არ ქონა იწევს ძნელ დროს ჩვენს ყოფიერებაშიდაც კი იწევს რთულ რაღაცებს ჩვენ ცხოვრებაში როცა ადამიანმა უკვე იცის მე მახსოვს ეს იყო ჩემს წარსულში. მაშინ დასავლეთ საქართველოში მსახურობდი. საჩხერეში, საჩხერის ეკლესიაში. ერთხელ ერთი პიროვნება მოვიდა ეკლესიაში ქვეყნიერებიდან. ქრისტე მიიღო. ღმერთმა განკურნა. და ისეთი იყო. აღფრთოვანებული იყო. კაცი ბრწყინავდა სულ. გეუნე აი სინათლეს ასხივებდა და ისე უხაროდა ყველაფერი, ყველას ეხვეოდა, ყველასთან რაღაცნაირად ისეთი იყო. ერთი მოვიდა. დიდი ხნის მორწმუნე, როგორც თქვენ ხო? ისე დაარტყა ხელი. გიხარია ძმაო? ამანუთხრა. იმანუთხრა, კი, დიდება უფალს. მეც აგრე ვიყავი ერთ დროს. იცი რა უთხრა? გახსოვთ წლების წინ ჩვენს უფროს პასტორს ჰქონდა სიტყვა, ვინც ძველები ხართ ეკლესიაში გეცოდინებათ. სველტილოზე რო იქა და ერთხელ გახსოვთ 90-იანებში ვისაც 90-იანები გახსოვთ ეს გემახსოვრება და ადრე კერესინკები ვქონდა ხოლმე იმაზე ვთბებოდით საჭმელზე იმაზე ვაკეთებდით ყველაფერს და პასტორს ჰქონდა ერთი კერესინკა რომელსაც ის ამწევ-დამწევი ჰქონდა გაფუჭებული და თუ ანთებდი ვეღარ ჩააქრობდი და ეკას ჰქონდა ხოლმე სველიტილო როგორ ჩაეკრო ხოლმე და ამანთებულ კერესინკას დააფერთხებდა ხოლმე ამ სველტილოს და აკრობდა. იცი, ასევეა, როცა ქრისტიანი ანთებულია, ეს მაქვს აქ სველიტილო. როგორ მევიდა ჩააქროს. გააჩეროს. დაატორმუზოს. გააციოს. სიხარულიდან მოშვებულ, მოწყენილ მდგომარეობაში გადაიყვანოს. ერთ-ერთი ეკლესიის პასტორი, რომელიც საქართველოსშიდაც იყო სტუმრად, ეს არის
თავისი არაორდინალური ქადაგებებით ცნობილი ალექსეი ლიძიაევი. ის ამბობს ერთ-ერთ ქადაგებაში, ჩვენთან ერთი ახალგაზრდა ბიჭი ყავდა ეკლესიაში. Ძალიან ისეთი იყო, ძალიან სიხარულით სავსე, ძალიან ისეთი ენერგიული, აი ძალიან ისეთი საქმიანი, სუ ფუსფუსებდა, სუ დარბოდა, სუ რაღაცას აკეთებდა, უხაროდა საქმის კეთება. ერთღელო ქუჩაში შევხვდი და ესეთი მოდის. გატეხილი, მოწყენილი. Მე მეუბნები, რა მოხდა, შტო სტაბოე? Ჟინილსა. Ცოლი მოიყვანა. ჩემო მეგობრებო, რატო გეუბნებით ამას? ხშირად ადამიანებს აქცენტები, ყურადღება ათას რაღაცაზე გადააქვთ. თუ არი ღვთისძიების სული. ნახეთ, მეორე ნეშტას მე-15 თავი, კარგად მოინიშნეთ ის მუხლები, რაც მე გითხარით. პირველი მუხლიდან მე-5 მუხლის ჩასვლით და მე-10 მუხლიდან ქვევით. მეორე ნეშტას მე-15 თავი. და მე-10 მუხლიდან ქვევით წერია შეიკრიბნენ. შეიკრიბნენ, შეთანხმდნენ. ის ინდივიდუალურად კი არა. მოდი ვცდი, აბა თუ გამოვა, ესე კი არა. შეიკრიბნენ, შეთანხმდნენ, პასუხისმგებლობა აიღეს. აღთქმა დადეს და ამ აღთქმის დასამტკიცებლად მსხვერპლი შესწირეს. და ამ აღთქმის დასამტკიცებლად იფიცებოდნენ, ხმამაღლა იფიცებოდნენო და უფალშეღაღადეს. იცი, თანამედროვე ქრისტიანობაში ეს შეიძლება რადიკალიზმად იყოს განხილული. იცი, ჩვენ ხშირად გაუკრიტიკები ვართ. ჩვენი ცოტათი მკვეთრი მიდგომების გამო. ერთხელ ერთ პიროვნებას ველაპარაკებოდი ფინანსურ მხარეზე ეკლესიაში. და მან მითხრა ესეთი რაღაც, რომ თქვენზე ამბობენო, რომ თქვენ აგრესიულად ასწავლითო მეათეზე და შესაწირავზე. ძალიან ბევრს უთქვავს, რომ თქვენ მკაცრი სწავლებები გაქვთ. მოდი ახლა ნახეთ მეორე ნეშტას მე-15 თავის მე-10 მუხლიდან ქვევით. შეიკრიბნენო, ასე წერია. მსხვერპლი შეწირა, საერთოდ მსხვერპლი შეწირვა ზეიმთან არის დაკავშირებული, მაგრამ ამათმა ზეიმი კი არა, აღთქმა დადეს. მსხვერპლი შეწირეს, ფიცით განამტკიცეს და ეფიცებოდენო ხმამაღლა ღმერთს. და ნახეთ რას ეფიცებოდნენ. ყველა ვინც არ ეძიებდა უფლის სახეს, უნდა მომკვდარიყო, დიდი იყო თუ პატარა, კაცი იყო თუ ქალიო. და მერე ხარობდნენო იმის გამო, რომ ეს აღთქმა დაუდეს ღმერთსო. ნახეთ რამდენად რადიკალურია გადაწყვეტა, რამდენად რადიკალურია მიდგომა, რამდენად მკვეთრია მიდგომა. სულაც არა ვარ რადიკალიზმის მომხრე, სულაც არა ვარ რადიკალიზმის მომხრე, მაგრამ ერთი რაღაცა, ნახეთ მიდგომა, ნახეთ და დაუკვირდით და რაღამცეს გააკეთეს, რაღამცეს ერთსულოვნები გახდნენ, რაღამცეს შეიკრენ, რაღამცეს შეთანხმდნენ, რაღაც გადაწყვიტეს, რომ ღმერთის სახე ეძიათ. ღმერთი კი არ დაემალა მათ. წერია, ღმერთმა თავი აპოვნინაო. ღმერთმა უპასუხა, ღმერთმა თავი აპოვნინა. ღმერთმა გამოუცხადა თავის თავი. იერემიაში როგორ წერია, დამიძახებ და გიპასუხებ. მაგრამ მოდი ეხლა მითხარი, რამდენჯერ დაგიძახნია და არ უპასუხნია? მოდი მითხარი და წრფელი იყავი, ყველა დაძახებაზე უპასუხნია? რა თქმა უნდა, არა. რამდენჯერ გილოცია და პასუხი არ ქონია? ჩემო მეგობრებო, რამდენია უპასუხო ლოცვები ჩვენ სირგვლივ? თუ ღმერთი ამბობს დამიძახებ და გიპასუხებ, იცით, სანამდე ამას განვიხილავდეთ, მოდი ერთ რაღაცას დაუკვირდით. უფალ იესოს ერთხელ უდაბნოში ცდი და ბოროტი სული. ხო გახსოვთ? ნათლობის შემდეგ 40 დღის განმავლობაში. მესამე გამოცდა როგორი იყო? როგორ გამოსადა ის მესამე უფალმა? აიყვანა, დააყენა ტაძრის ქიმზე, ასე წერია, და უთხრა: გადახტი აქედან და ბიბლია გამოიყენა მის წინააღმდეგ. წმინდა წერილი გამოიყენა მის წინააღმდეგ.
და ეუნება გადახტი აქედან რადგან დაწერილია რომ თავის ანგელოზებს უბრძანებს რომ ხელში აყვალინე გატანო რომ ფეხი არაფერზე წამოკრაო უფალმა რა პასუხი გასცა ისიც დაწერილია არ გამოსცადო უფალი შენი ღმერთი იცი როცა უფალს მოუხმობ შენს გასაჭირში და გინდა რომ მან გიპასუხოს და მანამდე არ ეძიებ უფალს თუ რა უნდა მას შენ ცხოვრებაში და როგორ უნდა ეს უფლის გამოცდა ჩემო მეგობრებო ერთი რამე იცოდეთ ღმერთში არის სიცოცხლე ღმერთში არის განკურნება ღმერთში არის კურთხევა ღმერთი არის პასუხი ყველაფერზე და ებრაელების მეექვსე თავი ამას ამბობს მე-11 თავის მეექვსე მუხლი ბოდიშით მე ისა მეექვსე თავი მეთქი ებრაელების 11:6 ამბობს რომ ვინც მასთან მიდის მას უნდა სწამდეს რომ ის არის თუ ღმერთთან მიდის როგორ არ წამს რომ ის არის მაგრამ ვინც ღმერთთან მიდის მას უნდა სწამდეს რომ ღმერთში არის პასუხი ყველაფერზე მაგრამ ეს წერილი ამბობს რომ ის მხოლოდ ერთ კატეგორიას პასუხობს აბა ვინ მეტყვის ვინ არის ეს ერთი კატეგორია ვინ დიახ ღმერთი მიუზღავს მაძიებლებს და რა ყველას ღმერთი არ პასუხობს ყველას ვინც მას ეძახის ღმერთი არ პასუხობს იმას გახსოვთ ერთი ესეთი სახუმარო ამბავია ანეკდოტი ერთი კაციო გადმოვარდა მეცხრე სართულიდან და გზაში მოფრინავს და ლოცულობს ღმერთო ეხლა თუ გადავრჩები შენ გემსახურები შენი მსახური ვიქნები ხან ერთ ოკზე დაეცა ხან მეორე ოკზე დაეცა რაღაც ხისტოტებზე და დავარ დაეცა დაბლა საერთოდ არაფერი არ მოსულია ადგაო ჩამოიფერთ ხატანსაცმელი და რა აზრები მაწუხებდა ხოლმე ფრენის დროსო იცი როგორ როცა შენი გასაჭირის ჟამს მოუხმობ ღმერთს ღმერთში არის კიდე ერთხელ ვიტყვი სიცოცხლე მაგრამ ღმერთი არავის არ გამოაყენებინებს თავს ღმერთი არასდროს არ იქნება გამოყენებული ვიღაცისგან თუ გინდა იცი ბიბლია ამბობს დამიძახე და გიპასუხებ მაგრამ ღმერთი ძალიან კარგად ხვდება როდის ეძახი ღმერთი ხედავს გულის მოტივებს ღმერთი ხედავს მოტივებს შენ შეიძლება მე მომატყუო მოტივებში მე შეიძლება შენ მოგატყუო მოტივებში მაგრამ ვერ ჩენ და ვერც მე ღმერთს ვერ მოვატყუებთ ღმერთი ზუსტად ხედავს გულის მოტივებს ღმერთმა ზუსტად იცის ეხლა როცა მასთან მიდიხარ და ლოცულობ რატო ლოცულობ სინამდვილეში ის კი არ გაინტერესებს თუ მას რა უნდა ან მას როგორ უნდა სინამდვილეში ის გაინტერესებს რომ შენი საჭიროება როგორმე მოაგვარო და დაიკმაყოფილო ხშირა ჩვენ ავიკვიატებთ რაღაცას შევთანხმდები და ვეუბნებით ყველას გეხვეწებით მოდი ილოცეთ ჩემთან ერთად რომ ღმერთმა ამაზე მიპასუხოს მაშინ როცა არ ფიქ დღეს იმით უფრო მეტი არის დაკავება რომ როგორმე შევძლო კარგი სამსახური ვნახო რაღაცეები დავაკმაყოფილო ვიდრე ის თუ რა სურს ღმერთს ჩემგან ამისთვის ლოცულობდე წმინდა მოციქული პეტრე გვასწავლის რომ უფრო და თუ ეცდებითო პირველი თავის ისა მეათე მუხლი ამიტომ უფრო მეტად ეცადეთ განამტკიცოთ თქვენი მოწოდება და თქვენი რჩეულობა ეცადეთ თუ განამტკიცოთ თქვენი მოწოდება და თქვენი რჩეულობა და თუ ასე მოიქცევით თუ არასდროს წაიბორძიკებთ დღეს ადამიანები არ ფიქრობენ სამწუხაროდ არ ფიქრობთ სამწუხაროდ არც მოწოდებაზე და არც რჩეულობაზე დღეს ამ თაობაში და გუშინ ხაშურში ვამბობდი ამ სიტყვებს უფრო კომფორტულია რა იცით აი დამავალე და გავაკეთებ არ ეს ცუდი არ არის არავინ არ ამბობს რომ ეს ცუდია დამავალე და გავაკეთებ მაგრამ ერთ დროს აუცილებლად მიხვალ იმ მდგომარეობაში როცა დამვალებელი აღარ იქნება თუ დღეს არ დაიწყებ ძიებას თუ დღეს არ დაიწყებ ძებნას თუ ზედაპირულად გალობ ღმერთო
შენთან ერთად ალღებზე მატარე, სადაც ქსურს მომიწოდე. Მოდი იფიქრე. Მოდი დღეს ილოცი ამაზე. Ღმერთს უთხარი ღმერთო, სად ქსურს რომ მომიწოდო. იცი რამდენი ლოცულობს ასე დღეს, ოღონ პასუხი არ აქვს. იცი რატო არ აქვს პასუხი. Იმიტომ რომ ღმერთმა იცის რომ ამ ლოცვის იქით სიტყვების მეტი არაფერია. Სიტყვების მეტი არაფერია. Იმიტომ რომ უკვე განსაზღვრულია. Უკვე გადაწყვეტილებაც მიღებულია. Მე წლების განმავლობაში ვიცი საით უნდა წავიდე. Მე ვიცი რა ქონდა ვისწავლო, ვიცი რა ეს უნდა დავამთავრო, ვიცი რა ამდენი დამჭირდება, ვიცი ეს საიდან მოვიტანო, ვიცი როგორ უნდა ვიშოვო, ვიცი რა უნდა ვიმუშაო, ვიცი რა უნდა გავაკეთო, სხვა რამის უნდა მცალია. Машин რაღაცო გალობ, სადაც ქსურს მომიწოდე. იცით რატო ეწინააღმდეგებოდა იონა ღმერთს, როცა ღმერთმა უთხრა ნინევიაში წადიო. გიფიქრეთ ამაზე. Რა უგუნური უნდა იყო ადამიანი, რომ ღმერთს ეწინააღმდეგო. როგორ უნდა იყო ესეთი უგუნური ადამიანი, როცა იცი ღმერთი გელაპარაკებოდა ღმერთს ეწინააღმდეგო. მე მგონია, რომ იონა არც ესეთი უგუნური იქნებოდა. Მაგრამ იცით რაზე ეწინააღმდეგებოდა. იონას ჰქონდა მყარი არგუმენტები. რატომ არ უნდა წასულიყო? რატომ არ უნდა წასულიყო ნინევიაში? მას ჰქონდა მყარი არგუმენტები. იმდენად მყარი იყო ეს არგუმენტები, რომ იმ არგუმენტების სულილებას არაფრით არ აპირებდა და ვერც დააპირებდა. ამიტომ გადაწყვიტა დამალულიყო. ძალიან ხშირა ჩვენ ვემალებით ღმერთს. Da goni aro amit ragatsas vaghtsevt. Chemodebo, chemodzmebo. Es arari qvelaperi. Me mkholot ert sakitxs vekhebi. Shemdeg kadagebebshi da shemdeg seriebshi chven autsilebla tsva sakitxeb shevekhebit. Magram dges me minda davizqot da visaobrot khtis dziebis sulit. Khtis dziebis suli es aris ert-erti mnishvnelovani tsinapiroba. Იმისა, რომ ღმერთი ადამიანს გააგებინებს რაღაცას. სხვა შემთხვევაში, გაიგებ ყველაფერს, გარდა იმისა, რა სურს ღმერთმა რომ გითხრას. სხვა შემთხვევაში, გაიგებ ცოლის ხმას, გაიგებ შვილების ხმას, ნათესავების ხმას. სახში მიხვალ და დაგელაპარაკება, რომ რემონტია გასაკეთებელი. ძალიან ბევრი რამის ხმას გაიგებ. დაკავდები მილიონი რაღაცით. Da tan am dros, tan am dros. Vitskhovrebt, itsi rogor. Eklesiashi kho davdivar. Msakhurebas kho vesrebi. Kho vlotsulob. Megobrebo. Chemodebo da zmebo. Sored es aris stili, romelsats akhasiate, romelits akhasiatebs bolodrois eklesias. Sored es aris stili, dakmaqopileba ragatseebit. Shekmna iluzis. რო ყველაფერი კარგად არის. შექმნა იმისა, რომ ყველაფერი კარგად არის. სხვაზე კარგი ხო ვარ? ხო არ ვლოთობ მათსავით? ხო არ ვიგინები მათსავით? ასე რომ ყველაფერი კარგად არის. მაგრამ ერთი რამე უნდა ვიცოდე, ჩემოდებო და ძმებო. წმინდა წერილი ამბობს, მოდის დღეები, მოდის დღეები, როცა მოვაფრქვევ დედამიწაზე შიმშილს და წყურვილს. არა პურისა და არა წყლისა, არამედ ღმერთის სიტყვების მოსმენისაო, ამბობს უფალი. დღეს რო ღვთის ძიების სულთან ჩვენ სხვა დამოკიდებულება გქონდეს, ჩვენ სახეებზე სხვანაირი გამოდმეტყველება იქნებოდა. იცი ჩვენ გაფაციცებულები ვიქნებოდით. იმიტომ რომ მე ღმერთმა მითხრა. იცი ადამიანები მოვიდოდნენ მსახურებაზე, რომ მე ღმერთი უნდა დამელაპარაკოს. Da tsavidodnen akedan me upalma mitkhra me upale da melaparaka me sitqva miwighe me sitqva miwighe gmertisgan me upalma gan mitskhada moukhme upals vezebdi mas gulmodginet da gmertma mapovnina tavi man mitkhra itsi chven gvekneboda motsmoba
Roshmagim ki ar damawala. Khvicham ki ar damawala. Tamrikom ki ar maizula. Nargizam ki ar maizula. Damawala. Vegar davemale. Raga mekna. Me mekne boda gansta. Me upalma mitkhra. Da quella sinatkwa mi tamrikosi nargizasi anasi tu skhvebisa chemtvis hoda aminia amdros. Mitoro me es ukve upalma mitkhra. Itsi iqo erti dro. Როცა მე უფალმა მითხრა, იცი როგორ ვეძებდი? იცი როგორ ვეძებდი? ჩემ მშობლებს ეგონათ რომ გავგიჟდი. Რა ატირებს ამბავს? ჯერ კიდე უცოლო ვიყავი. ღამეებს ვათენებდი ხოლმე, ვტიროდი. ღმერთს ვხვეწებოდი რომ მეთქი მე მინდა შენი მსახური ვიყო. Მე ნათლობის დროს პირობა მივეცი ღმერთს და უთხარი რომ მეთქი თუ ცოცხალი ვიქნები, შენი მსახური ვიქნები. Daici roca drogadis, da qopieri problemebi chteba, izulebuli xtebi ragatsaebs pasuxi gaso da imdenam tqivneulad ganvitsdidi amas, megona ro amit gmert chordebodi. Da ghameebi vtirodi, gmert sveuneodi, gmerto minda ro sheni msakhuri viqo, minda ro sheni msakhuri viqo, gekhvetsebi momeci zala ro sheni msakhuri viqo. Da rogorts ki stashvaleba chteboda. Ragatsis ketebis. Me garobodi kho megavaketeb, megavaketeb. Ხოთა შორის მე მადლობას უწირავ ღმერთს რომ ეს სურვილი დღემდე შემომრჩა. Რაღმა უნდა ამით რაღაცეები სხვა მხრივ შეიძლება დაზარალდა, მაგრამ ერთი წუთი არ ვნანობ ამას. Და რატომ იცით? Მე ვიცი, მე ვგრძნობ რამ ხელა სიხარული არის ღმერთთან ერთად ყოფნა. Როცა იცი რომ შენ მისი მსახური ხდები, როცა იცი რომ მომენტში შეიძლება მისი ხელები გახდი. Მისი საქმე გააკეთე. Როცა იცი რომ შეიძლება მის გზაზე წახვედი და ვიღაცას ელემენტარულად ერთი ჭიქაცყალი დაალევინე. Ეს დიდი მადლი არის ჩემო მეგობრო, მაგრამ იყო ერთი დრო, როცა ღმერთმა მითხრა. ხო ამდენს ვეხვეწებოდი, ღმერთო მითხარი. ღმერთმა მითხრა და მე დამალვა გადავწყვიტე. იმიტომ რომ ის რაც მითხრა ჩემს შეხედულებებთან ცოტა არ იყო ახლოს. Თუ რომელიმე ქალაქში არ ვიცხოვრებდი არასდროს ეს იყო ხაშური არ ვიცი რატო მაგრამ უბრალოდ აი ვერ ვეგუებოდი იქ ატმოსფეროს და გარემოს რამდენჯერმე ვიყავი ნამყოფი და მეთქი მეორე ამ ქალაქში აღარ ჩავალ აი არ ვიცი რატო მაშინ ასე იყო და ერთი პერიოდია მაშინ ბიბლიის სკოლაში ვსწავლობდი და ლოცვის დროს ღმერთმა გამემახვილა ყურადღება ხაშურზე ხაშურში არ იყო ეკლესია. Იყო ერთი პატარა ბაპტისტური ეკლესია, სადაც რამდენიმე მოხუცებული დადიოდა. Და ღმერთმა გამიმახვილა ყურადღება. Რა თქმა უნდა, როცა მივიღე ეს სიტყვა, მე გადავწყვიტე და ღმერთს უთხარი, რომ ღმერთო შენინება იყოს, ღმერთო დამიმოწმე, ღმერთო მითხარი, როცა ასე ვლოცულობ ჩვენ ხშირად დროს ვიგებთ ხოლმე. მოდი ვიყოთ მოდი ვიყოთ ალალები და გულღიები ხვთვის წინაშე. ძალიან კარგად ვიცოდი რომ ღმერთი მელაპარაკებოდა. ძალიან კარგად მივხვდი კონკრეტულად ღმერთს რა უნდოდა, მაგრამ მე გადავწყვიტე დრო გამეწელა. ღმერთო დამიმოწმე, ღმერთო მითხარი, ღმერთო ასე, ღმერთო კაი ვილოცებ, კაი აი და ცოლსაც კი ვერ გაუმხილე ჯერ. იმიტომ რომ რო გამემხილა ვიცოდი რომ იზმეთ დარწმუნებული ვიყავი იზმეთ ყოველის ღმერთისგან არის. გადის დრო. გავიდე რამდენიმე ხანი. ერთი ბიჭი ჩამოვიდა ასე გაიარა სამათვე მეტმა, დავამთავრე ბიბლიის სკოლა და უბრუნდი უკან მსახურებაში და მეორე კურსი რო გავუშვით ბიბლიის სკოლაზე, ჩვენი ეკლესიიდან, სადაც მე ეკლესიის პასტორი ვიყავი, იმ ეკლესიიდან გავუშვით ერთი ახალგაზრდა ბიჭი ასევე ბიბლიის სკოლაში და დაბრუნდა და მეუნება, მაქვს ღმერთისგან სიტყვა. ეს ბიჭი მე მაქვს ღმერთისგან სიტყვა. Და მეთქი, კარგია, დიდება უფალს, მეთქი, მაგარი. აბა რა გითხრა უფალმა? და ისა მე უფალმა მითხრა ხაშურში უნდა წავიდო. მეთქი, მაგარია ძალიან. და ჩემს გულში რაღაცა ინთო. მაგრამ ამას ხوار ვეტყოდე იმას. მეთქი, ძალიან მაგარია. დიდება უფალს. კარგია. მეთქი, მაგარი იქნება თუ წახვალ. და იცი, მოიცავ მითხრა. მე ღმერთმა მითხრა რომ შენთან უნდა მოვიდეო. მე ღმერთმა მითხრა რომ შენ უნდა წახვიდეო და მე უნდა გამოგყო. იდე გადაუწყვიტე დავმალოდი უფალს. და იცი როგორ დავი? კარგი ღმერთო. Ну, თანახმავარ ოღონდ. წასვლა მარტო წასვლა ხო არ არის? იქ კიდე რაღაცებია საჭირო ახლა.
მე აღარ გავაგრძელებ ბევრს ღმერთი დამელაპარაკა ყველა მხრიდან მართლა და მე და ჩემი მეუღლე ავდექით ყველანაირი წინასწარი მომზადების გარეშე ყველანაირი რაღაცეებისგან მე რა იქნება მე როგორ იქნება ავიღე ჩვენი ნივთები რომელიც სულ ერთ ჩემოდანში ჩაეტია მაშინ და გადავსახლდით ხაშურში ორი შვილით ორი შვილით და მე მადლობას უხთი ღმერთს თითეული წუთისთვის და თითეული წამისთვის რა ჩვენი გავატარეთ იმიტომ რომ ჩვენ აშკარად გრძნობდით ღმერთი იყო ჩვენ ცხოვრებაში დიდება უფალს აშკარად გრძნობდით ამას და დღეს ხაშურში არის ეკლესია არა მეგა ეკლესია არა უზარმაზარი ეკლესია მაგრამ ეკლესია და ცოცხალი ღმერთის ეკლესია და ჩვენ არ ვიცით ხვალ რა იქნება იქ ჩვენ არ ვიცით ხვალ როგორ იქნება მე მინდა მოგიწოდო ჩემოდებო და ძმებო დღეს მე არ მინდა სხვა რაღაცებს შევეხო მე ვილაპარაკე პირველ მიზეზზე რაც იწვევს შენელებას გაჩერებას მოდუნებას რაც იწვევს ეგრე ეგრეთ წოდებ აი იცით როგორ გულგრილობის მდგომარეობაში გადასვლას ეს არის ღვთის ძიების სულის დეფიციტი იგავთა წიგნი ამბობს შეეცადე მის შეცნობას ყველა შენ გზაზე შეეცადე მის შეცნობას ყველა შენ გზაზე იცი როცა ვცდილობ კონკრეტულ სიტუაციაში კონკრეტულ საკითხთან დამოკიდებულებაში გაიგო რა არის ღმერთის ნება სწორედ ეს არის ღვთისძიების სული იცი როცა ვცდილობ მიხვდე როცა ვცდილობ ღმერთის ნება გაიგო და ღმერთის ნება აღასრულო მაგრამ როცა წინასწარიცი ყველაფერი როცა შენ თვლი რომ შენი მოქმედებები სამართლიანია სწორი ასეც უნდა იყოს აბარა როცა შენ შეკითხვები აღარ გებადება როცა შენ შეკითხვები არ გაქვს ერთი რაღაც მინდა რომ გითხრათ წმინდა წერილი ამბობს ერთ რაღაცაზე ეს არის ებრაელების წერილის მეხუთე თავის მეთორმეტე მუხლი ბოდიში პირიქით თქვი ებრაელების მეხუთე თავის მეთორმეტე მუხლი იქ წერია დროები და ვადები თუ ვიმსჯელებთო თქვენ უკვე მასშტაბლებლები უნდა იყოთ მეხუთე თავის მეთორმეტე მუხლი. დროები და ვადები თუ ვიმსჯელებთ, თქვენ უკვე მასშტაბლებლები უნდა იყოთ, მაგრამ ჯერ კიდევ არ გძალგიცოთ თქვენ ამის წვირთვა, ჯერ კიდევ რძეს გაჭმევთო, იმიტომ რომ ჩვილები ხართ. და რადგან არ შეგიძლიათო მაგარი საჭმელი შეჭამა. და შემდეგ წერია, მაგარი საჭმელი არისო სრულყოფილთათვის და რას ეძახის პავლეს სრულყოფილებას. დაუკვირდით. სრულყოფილება არ არის ოფთები გაეზარდა უკვე. ზოგი ასეთული ის. პავლემ მდგომარეობას, ერთ მდგომარეობას ეძახის სრულყოფილებას. მაგარი საჭმელი არის სრულყოფილთათვის, სხვადასხვა სრულყოფილი არ არის უნაკლო, ეს კარგად გაიგეთ. სრულყოფილება სხვადასხვა დონე არის, სხვადასხვა სფეროში. მაგალითად, სრულყოფილი მამაკაცი, მე ვარ სრულყოფილი მამაკაცი, იმიტომ რომ დასრული მამაკაცი ვარ. მაგრამ მე არა ვარ სრულყოფილი, იმიტომ რომ უამრავი ნაკლი მაქვს. გასაგებია? როცა პავლე ამბობს მაგარი საჭმელი არის სრულყოფილთათვის, ეს არ ნიშნავს ისინი ღმერთები გახდნენ უკვე და ღმერთები სრულყოფილები არიან. მაგრამ ეს ნიშნავს სრულყოფილ ასაკს. და რას ეძახის პავლე მოციქული სრულყოფილ ასაკს? მაგარი საჭმელი არის სრულყოფილთათვის, სხვადასხვა ახალი თარგმანი ამბობს მოციფულთათვისო და სწორედ ასე არის. სწორი თარგმანი ეს არის. მაგარი საჭმელი არის მოციფულთათვის. რომელთა გრძნობებიც განსავლულია ჩვევით. რომლებიც ღმერთს აქ კი არ აყავთ ღმერთი. მოსმენილში და წაკითხულ ისინი გრძნობენ. ისინი გრძნობენ. გრძნობებით ხვდებიან. ის მათ იციან რომ ეს ღმერთია. მათ ისინი იმპულსებში აფიქსირებენ ღმერთს. ისინი ხვდებიან რომ ღმერთს ასე უნდა. ამ კონკრეტულ სიტუაციაში აი ასე უნდა ღმერთს. ჩემო მეგობრებო, ეს თავისთავად არ დადგება.
ეს მდგომარეობა თავისთავად არ მოვა. ეს მდგომარეობა ეკლესიაში სიარულით არ მოვა. ეს მდგომარეობა რომ დადგეს, უნდა ივარჯიშო. Amitom aptkhileps tsminda motsikuli Paule Timotes euneva khtis mosaobashi ivarjishe. Ras nishnavs khtis mosaobashi varjis sitqva khtit shemosva. Ez ari khtis bunebis, khtis zrakhvebis, khtis survilebis, khtis gadaqvetilebebis shenshi damkvidreba. Da rotsa amashi varjis daiqeb. Svatashoris varjishi iqeba mtsire datvirtvebidan. Mtsire mtsire ragatseebidan. როცა ამაში დაიწყებ, ღვთისმსახურებაში ვარჯიშს დაიწყებ, რაღაცის კეთებას დაიწყებ ჩვევით. რაღაცა სიტყვი მე ასე უნდა გავაკეთო. მოდი ავიღოთ ერთი რა. მაგალითად, კარგი არ არის როცა მსახურები ეკლესიაში, მსახურების დროს მოდიხართ. ზუსტად. კიდევ უფრო ცუდია როცა აგვიანებთ. მაგრამ როცა მსახური მოდი ზუსტად მსახურების დროს, ეს კარგი არ არის. მე ვფიქრობ რომ მსახურები ცოტა ადრე უნდა მოდიოდნენ. ემზადებოდნენ მსახურებისთვის და ჯდებოდნენ. ეხლა ნახეთ, კარგი იქნება თუ თქვენ კი არა, ავიღებთ პასუხისმგებლობაზე, მე მოვალადრე. მე დავჯდები, მოემზადები. ჩემი წიგნით, ჩემი პასტით, ჩემი ფურცლით. იცით, ეს არის ერთ-ერთი ვარჯიში. მე ვგრძნობ, რომ ეს უნდა გავაკეთო. შემდეგ მე შემოული ჩემ სირგულივ, ჩემ თავს, ჩემი ტელეფონი არ იქნება ჩართული, ის შუა მსახურებაზე არ დარეკავს. მე წინასწარ გადავამოწმებ. იცი, წყალი მწყურია, წინასწარ მოვიტან და დავიდგავ წყალსაც, რომ ის საათნახევარი არის თუ 2 საათი, მე არაფერმა არ გამთიშონ. მე შენთან ვიქნები. და გაფაციცებული ვიქნები. კარგი იქნება თუ ამაზე, იცი, ეს არის იმ პატარ-პატარა რაღაცეებში ვარჯიში. არის ერთი ცუდი სიტყვა, მე რა მოხდა. იცი, მოხდა. იმიტომ რომ შენ გადაწყვიტე ასე. იმიტომ რომ გრძნობაში შიგნით კი არ დააფიქსირე რაღაცა. გონებაში გადაწყვიტე რაღაცა ძველი ხორციელი ადამიანის გადაწყვეტილებით და ისეთი გადაწყვეტილება მიიღე. საერთოდ არ არის ახლოს ღმერთთან. ჩემო დებო, ჩემო ძმებო, ჩვენ უკვე დრო ამოგვეწურა და ვამთავრებთ. მე ერთი რამე მინდა რომ გითხრათ. ყველაფერი ეს მთლიანობაში ეხება ჩვენს ფორმირებას, ჩვენს ახალკაცად ჩამოყალიბებას. ეფესელების მეოთხე თავის 22-ე, 24-ე მუხლებში ესეთი რამ არის დაწერილი. 22-ში წერია: მიატოვე ძველი კაცის ცხოვრება გაფუჭებული მაცთური გულისხმებით მავალი. ამენ. 24-ე მუხლი ამბობს: შეიმოსეთ ახალკაცადო. შეიმოსეთ ახალკაცად. მაგრამ მათ შორის დგას 23-ე მუხლი. 23-ე მუხლში წერია: განახლდი თქვენი გონებით სულშიო. ღმერთის ნება სულიწმინდის უმთავრესი სამუშაო. სხვადასხვა ეკლესიაში სიარულიც ამიტომ არის საჭირო. არა იმიტომ, რომ აქ ერთმანეთი ვნახოთ. არა იმიტომ, რომ ჩვენი რელიგიური მოთხოვნილებები დავიკმაყოფილოთ. არა იმიტომ, რომ დამშვიდდეთ. ზოგიერთ მითოდას დამშვიდდეს. თუ დამშვიდება გინდა ფსიქოლოგთან იარე, ჩემო ძვირფასო ეკლესიაში რა გინდა? დამშვიდებას ღმერთი იძლევა. მან თქვა: მოდი ჩემთან ყოველდღე მაშურანლო და ტვინ მძიმენო და მე დაგამშვიდეთ. მაგრამ ეკლესიაში სიარულის საჭირო არის იცით რისთვის? რომ მოხდეს ჩვენი გარდასახვა, ფორმირება, ჩამოყალიბება ახალკაცად, რომელიც შექმნილია ღმერთისამებრ ჭეშმარიტების სიწმინდეში. რომელიც აი არის შექმნილი და აი ამის ამ კაცში უნდა მოხდეს ჩვენი გარდასახვა. ამ კაცის ჩამოყალიბება უნდა მოხდეს ჩვენში. ეს არის სულიწმიდის ძირითადი სამუშაო. და ყველაფერი, რაც ეხან მე ვილაპარაკე, სწორედ აი ამას უშლის ხელს. როცა ადამიანები ხდებიან გულგრილები, აღარ არის ღვთისძიების სული, ეს სამუშაო ჩერდება. ადამიანი აჩერებს თავის ზრდას. ადამიანი აჩერებს თავის გარდასახვას. ჩვენში ვეღარ ვითარდება ღვთის ბუნება. ჩვენ წლები გადის. სხვათაშორის სოფონიას წინასწარმეტყველებაში წერია, რომ შვიდი იყო მოაბიო. შვიდად იჯდა თავის საფუარზეო. ზოგ ბიბლიაში ლექი წერია. შეინარჩუნა ერთი და იგივე სუნი და ერთი და იგივე გემო. იცი, როცა საფუარი არის,
საფუარს ერთითას იგივე სუნი და გემო არ ექნება, ის აქტიურია, ის ფშ და ეგრევე აფუებას იწყებს, დამჟავებას იწყებს. ეს არის ღმერთის სიტყვა ჩვენში. თუ ღმერთის სიტყვას მიიღებ და იმას ისე მიიღებ, როგორიც არის. იცი, საუკუნეების განმავლობაში ერთი და იგივე კითხვები არ გექნება. სად იხარჯება მიათედი? რა და უნდა დავდო მიათედი? სულ ეს შეკითხვები არ გექნება. იცი, ეს იქნება სულ ახალი რაღაც. ის ვინც ქრისტეში ახალი ქმნილებაა, ძველმა განვლო, ეხლა ყოველივე ახალია. დიდება ჩვენს უფალს. ასე რომ ჩემოდებოდა ძმებო, დღეს მე ვილაპარაკებ. დავიწყეთ ქადაგებების სერია და მომავალში აუცილებლად გავაგრძელებთ. ეს არის დაბრუნება საწყისებთან. რატო დავარქვით ამას პირობითად დაბრუნება საწყისებთან? იმიტომ რომ ებრაელების წერილში მეათე თავში პავლე მოციქული ამბობს, რომ გაიხსენეთო თქვენი უწინდელი დღეები, როცა განათლდითო. გაიხსენეთ ეს. როგორები იყავით, როგორი სიხარულით, საკუთარი ქონების დატაცებასაც სიხარულით ითმენდითო. როგორ? რატო? იმიტომ რომ ღმერთი იყო თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ღმერთი იყო თქვენთან ძალიან ახლოს. დიდება უფალს. იცით, მე მინდა პირველი, რასაც შევეხეთ ამ სერიაში, ეს არის ღვთისძიების სული. თუ მოძებნით ღმერთს, როგორც ეს მეორე ნეშტას წიგნში წერია, თუ დაუწყებთ მას ძიებას, აუცილებლად გექნებათ პასუხი მისგან. თუ მოუხმობ, ღმერთი გიპასუხებს. თუ დაუძახებ, ის პასუხს გაგცემს. და თუ მთელი გულით მოძებნი, ის თავს გაპოვნინებს, კი არ დაგემალება. დიდება უფალს. მოდი წამოვდგეთ